ჩემი უბედური ქალი საქართველოში არ დაიბადება, საქართველოში. რა ხდება აბა მომიყევით? ისეთ დღეში მე რავი თავი ჩამოიხრჩო. რა ასაკიდან ზრდით ბარბარეს? 2 წლიდან. დედამისმა თავი ჩამოიხრჩო. დედას მეჯახის. საკვები გვიჩენს ძალიან და არა გვაქვს. ხალხო ძალიან აქვს თუ რამე გემეგეწება და გეხვალთ ბავშვი საჭმელი მიჩინს ძალიან, სასმელი მიჩინს ძალიან. ძალიან აქვს თხოვნს რომ ამაში დამეხმაროთ. ყველამ გაიხარეთ ვინც მე მეხმარეთ თუ გინდა ერთი ლარიც იყოს მე მეხმარებით ყველამ გაიხარეთ. ჩემი ცოტა უბედური ადამიანი შეიცოდეთ. ვუსმენდი დარდა და ცრემლად ქცეულ ბებოს და მეც მასავით ჩუმად მდიოდა ცრემლები. ყველას მოგმართავთ, ვინც ახლა მისმენთ, ჩემო მადლიანო ქართველებო. მომეხმარეთ ვიდეოს გაზიარებით, რომ ბევრნი ვიყოთ და ხელი შევაშველოთ ზიალა ბაბოს. სახლში საწოლებიც კი სულ დაშლილი აქვთ. 80 წელს მიტანებულ ქალს იატაკზე ზინავს. ბავშვისათვის საკვების მარაგი სჭირდება და მაღაზიებში ნისიის დაფარვა. გააზიარეთ ვიდეო. მხოლოდ ასე შევძლებთ ვიყოთ ბევრნი და ხვალინდელი დღის იმედი ვაჩუქოთ მოხუცს. აბა ესე ყოფა ბავშვს ამის მეტი არაფერი არ გვამატ. ესეც მეზობელმა მამსა ერთი ცალი მაშინ მე შევჭამი და ამას და მოვუღე. აბა რა მექნა? რას ამბობთ?.